მოგესალმებით, ვერგუს კომის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში განახებთ როგორ უნდა შევცვალოთ სამართავი პანელის ენა. აქ წერია language და არის ეს ამერიკის დროშა, ანუ ინგლისურად გვაქვს ჩვენ ეს გაკეთებული. ხა ვირჩევთ ნებისმიერ ენას, მაგალითად რუსულს. და აი შეიძლება რუსულად. და ასე შეიძლება აქ რეკლამებიც. ესპანურზეც სხვა რეკლამები და ყოველ. ანუ ესე შეიძლება ენა. აბიტ ეს როგორც დასრულებულია, თუ რამის ვერ გაიგებთ, დაწერეთ კომენტარებში, კომენტარებში. მოვთ ყურადღებით.